So, Nino, what have you most enjoyed about your time at Pangbourne? ყველაზე მეტად პანგბორნში მომეწონა გარდა იმისა, რომ კარგი განათლება მომეცა, გარდა მაგისა, მეგობრები, რომელიც შევიძინე და ის აქტივობები, რომლებიც რაც გავაკეთე, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემი პირადი განვითარებისთვის და ძალიან კარგი მოგონებების შესაქმნელად. Have you found the academic program here challenging for you? თავდაპირველად სასწავლო განათლება საკმაოდ რთული იყო. იქიდან გამომდინარე, რომ ინგლისურად მიწევდა სხვადასხვა საგნების სწავლა. თუმცა მასწავლებლების კარგი დახმარებით და თანადგომით ძალიან მარტივად გავუმკლავდი ამ საქმეს. Perfect. What have you enjoyed most outside of the classroom at Pangbourne? ყველაზე მეტად კლასგარეშე აქტივობებიდან მომწონდა მაინც სპორტი, რომელიც ჩემი საყვარელი იყო ტენისი. გარდა ამისა, სხვადასხვა კლუბები. მათ შორის ბიოლოგიის კლუბი, სადაც მასწავლებლის ასისტენტი ვიყავი და უფრო მეტი გავიგე ბიოლოგიასა და ექსპერიმენტების შესახებ. When you arrived at the college, what was your experience when you first arrived? თავიდან ძალიან სხვანაირი იყო და რა თქმა უნდა უცხო გარემოსთან მომიწია შეგუება. პირველი კვირა განსაკუთრებით ცოტათი რთული იყო, იმიტომ რომ სულ სხვა გარემოში მოვხდი და სანამ მეგობრებს გავიჩენდი და სანამ ყველას გავიცნობდი, შეიძლება ცოტათი გამიჭირდა. თუმცა მიუხედავად ამისა, ძალიან კარგი მასწავლებლები მყავდა, ვინც დამეხმარნენ და დამეხმარნენ, რომ უფრო მარტივად შევეგუებოდი ამ ცხოვრებას და კარგი მეგობრებიც გამიჩინა. Thank you. And what advice would you have for any Georgian pupils considering Pangbourne for their education? ალბათ ყველა ქართველს ვურჩევდი, რომ ძალიან კარგი გამოცდილებაა და აუცილებლად რაც შეიძლება ბევრი წაიღონ ამ სკოლიდან, იმიტომ რომ ძალიან ბევრს თავაზობს ეს სკოლა. და რა შესაძლებლობებიც აქვს, ყველაფერი სცადონ, იმიტომ რომ არასდროს არ იციან კიდე სად შეიძლება მოხვდნენ. და გაიჩინონ რაც შეიძლება ბევრი მეგობარი, იმიტომ რომ ძალიან კარგი ბავშვები არიან და ძალიან კარგი ადამიანები, ვინც მომავალში სანაცნობოდ ძალიან კარგი იქნება. და გარდა ამისა, მზად იყვნენ, რომ შეიძლება უფრო იწვიმოს საქართველოსთან შედარებით და შეიძლება ქოლგაც უნდა წამოიღონ. Thank you, Nino. It's all right.